Cartuli Horbli Sambavi Mravali culturulim scenaris, matșoris Horblis armașobiskera, țina Azia. Sakartvelogi amkeris mnishnolovani natsili da Horblis ert-erti samshobloa. Soplioshi gavtselebuli Horblis 20-de sacheobidan, Sakartveloshi 15 mohavdat. Da matșoris 5, Chelta zanduri, Kolkhuri asli, Maha, Hexaploiduri zanduri, da Dika, Sakartvelos endemia. Rats imas nishnavs rom es sacheobebi Sakartvelos garet svagan arsat kvteba. Arkeobotanikosi Nana Rusishvili მიუთითებს საქართველოს ტერიტორიაზე მეხორბლეობის განვითარების უწყვეტ ტრადიციაზე. Ჩვენ გვაქვს ძალიან დიდი ტრადიცია, რომელიც დაახლოებით 8000 წელს ითვლის. ბრინჯაოს ხანაშიც გრძელდება ეს მდიდარი სამიწათმოქმედო კულტურა და შემდეგ პერიოდებშიც, ანტიკურ ხანაშიც და შუა საუკუნეებშიც. Ჩვენ მრავლად ხვდებით ძალიან დიდ ინფორმაციას ხორბლების შესახებ სხვა პერიოდებიდანაც, რაც გვაფიქრებინებს, რომ საქართველო არის უძველესი მიწათმოქმედების ქვეყანა და აი ეს ტრადიცია ჩვენ უნდა შევინარჩუნოთ. ხორბლის სახეობებისა და ჯიშების მრავალფეროვნებასთან ერთად, მრავალფეროვანი იყო ხორბლის მოვლა-მოყვანის ტრადიციები და სამეურნეო იარაღებიც. ბიოლოგიურ მეურნეობათა ასოციაცია ელკანა, ქართული არასამთავრობო ორგანიზაცია, რომელიც უკვე 23 წელია არამარტო ქართული ხორბლის კონსერვაციასა და პოპულარიზაციას უწყობს ხელს. Არამედ ცდილობს ამ საქმიანობაში რაც შეიძლება მეტი ენთუზიასტი ფერმერი ჩართოს. დღესდღეობით შეიძლება ითქვას, რომ წითელ დოლს არაფერი აღარ ემუქრება, მაგრამ აი დანარჩენ სახეობებს ჭირდება ნამდვილად მიხედვა, აღდგენა და გამრავლება და პოპულარიზაცია. საინტერესოა, რომ ადგილობრივ ხორბალსა და მისგან გამომწვარ პურზე მოთხოვნა მზარდია, როგორც ადგილობრივ, ისე საექსპორტო ბაზრებზე. Aman, stimuli მისცა მწარმოებლებსაც. Ხოლო ორი წელია, რომ შემოსავლის მნიშვნელოვანი წყაროა. ჩვენთვის, თორემ მანამდე არა. Მანამდე უბრალოდ ჩვენთვის აი ამ ტრადიციების გამო, უფრო ძირითადად, თან კარგი გემრიელი პური გამოდის და მაგის გამო ინარჩუნებდით. ელი როგოზა, ამერიკელი ექსპერტია. მასაჩუსეტსში თავისივე მიწაზე მოჰყავს ხორბალი. Აცხობს პურს და ყიდის. Რამდენიმე წლის წინ ქართული ხორბლით დაინტერესდა. Da ელკანას დახმარებით ქართულ სახეობებს იკვლევს. It's been my research over many years that the Georgian wheats are elite, superior, disease resistant, best flavor and gluten safe, meaning that they're real food growing from the earth. თუმცა მიუხედავად მეცნიერებისა და ენთუზიასტი ფერმერების ძალისხმევისა, ქართული ენდემური ხორბლის უმეტესობა დღეს ფაქტობრივად აღარ ითესება და მათი დაკარგვის საფრთხე რეალურია. Ასე რომ კითხვა, შევძლებთ თუ არა ქართული ხორბლის შენარჩუნებას, ჯერ კიდევ პასუხ გაუძემელი რჩება. Ამ მნიშვნელოვან საქმეს, სახელმწიფოს, მეცნიერებისა და ფერმერების ერთობლივი და თანმიმდევრული ძალისხმევა სჭირდება. Იქამდე კი წელიწადში ერთხელ გიორგი ალადაშვილი, რუისპირის ბიოდინამიური მეურნეობის დამფუძნებელი, კახეთში კალოობას, პურის ზეიმს აღნიშნავს. Ამ დღეს, როგორც უძველეს დროში, მთელი სოფელი იკრიბება. Zeimops da mirtmevs kartul pursa da ghvinos. Ჩემი სახლში